აღდგენილი ურთიერთობა რუსეთსა და თურქეთს შორის ვლადიმერ პუტინისა და რეჯეპ ტაიპ ერდოღანის შეხვედრის შემდეგ განცხადებას უკვე თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრი აკეთებს. Mevlut Çavuşoğlu დასავლეთს აკრიტიკებს, ამასთან თურქეთის პირველი დიპლომატი ამბობს, რომ ოფიციალური მოსკოვი და ანკარა ეკონომიკის გარდა თავდაცვის, დაზვერვისა და დიპლომატიის სფეროებისთვის ერთობლივი მექანიზმის შემუშავებასაც გეგმავენ. Ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების აღდგენას შეფასებები მოჰყვა ექსპერტების მხრიდან. Რა განცხადებები გააკეთა თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა და როგორ შეიძლება აისახოს საქართველოზე მეზობელ სახელმწიფოებს შორის ურთიერთობების აღდგენა? Თემაზე ლიკა ალელიშვილი მუშაობდა და ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. Ლიკა, რა მოლოდინი აქვთ პოლიტოლოგებს და ექსპერტებს? Დიახ, ნატია, სანამ პოლიტოლოგებისა და ექსპერტების შეფასებებზე გადავიდოდით, იქამდე გაგაცნობთ თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებებს. პუტინი ერდოღანის შეთანხმებიდან მეორე დღე თურქეთის პირველი დიპლომატის მხრიდან დასავლეთის კრიტიკით დაიწყო. Mevlut Çavuşoğlu თურქეთის მედიისთვის მიცემულ ინტერვიუში აცხადებს, რომ ევროკავშირის შეცდომებს უშვებს და მისი ბრალი იქნება, თუ თურქეთს დაკარგავს. თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრი არც ნატოს კრიტიკას მოერიდა. მისი თქმით, თურქეთი არ არის კმაყოფილი ნატოსთან თანამშრომლობაში. Თავდაცვითი მრეწველობის სფეროში. Ის, რომ თავდაცვის ინდუსტრიაში თანამშრომლობა რუსეთთან დაიწყება, ამის შესახებ გუშინ ვლადიმერ პუტინისა და რეჯეპ ტაიპ ერდოღანის პრესკონფერენციაზე გახდა ცნობილი. Სიახლე საზოგადოებას რუსეთის პრეზიდენტმა აცნო. Კიდევ ერთი მთავარი საკითხი, რაზეც ორი ქვეყნის ლიდერი შეთანხმდა, ეკონომიკური მიმართულებაა. ვლადიმერ პუტინის განცხადებით თურქეთთან ეტაპობრივად აღდგება ჩარტერული რეისები. საუბარია ემბარგოს მოხსნასა და ენერგეტიკულ თანამშრომლობაზეც. თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრი შეფასებით შეთანხმებით ორივე მხარე კმაყოფილი დარჩება, განსაკუთრებით კი ეკონომიკური კუთხით. Რუსეთის პრეზიდენტმა განაცხადა, რომ გააუქმებს ემბარგოს თურქეთის პროდუქციაზე, მოეხსნება სანქციები თურქულ კომპანიებს, რუსული ტუროპერატორები კი კვლავ აღადგენენ მუშაობას თურქეთთან. ასევე სავარაუდოდ გაგრძელდება მუშაობა მილსადენის პროექტთან დაკავშირებით. ეს თურქეთის ეკონომიკისთვის უმნიშვნელოვანესია. ამასთან მოსკოვი და ანკარა შევთანხმდით, რომ ერთად ვიპოვოთ გამოსავალი სირიასთან დაკავშირებით. რაც შეეხება დასავლეთს, თუ დასავლეთი ჩვენთან არ თანამშრომლობს, თურქეთს ახალი მოკავშირეების ძებნა უწევს. Ჩვენ უნდა განავითაროთ ტექნოლოგიები, უზრუნველყოთ უსაფრთხოება, შევქმნათ თავდაცვითი სისტემა. დღემდე თურქეთი თავდაცვით ინდუსტრიასთან დაკავშირებით ნატოს ქვეყნებთან თანამშრომლობას ანიჭებდა უპირატესობას, თუმცა შედეგებით კმაყოფილი არ ვართ. ამიტომ ბუნებრივია დავიწყეთ ახალი პარტნიორების ძებნა, თუმცა არ მიმაჩნია, რომ ჩვენი პოზიცია ნატოს წინააღმდეგ მიმართული ნაბიჯია. Putin Erdoğan'ın şetakmebastan da kavşirebit Rusya ekspertebi miçneven rom orive kveqnis interesia rogorc politikuri aseve samkhedro da ekonomikuri kutxit tanamshomloba. Imponze rats artsebobs Turkechi politikuri samkhedro tu ekonomikuri kutxit, ratkmaunda Erdoğan satsqobs Rusettan shetakhmeba da Putintan molaparakeba. Turkets mas shemdeg rats chida politikuri vitarebis gamo dasavletan urtiertoba daezeba. Surs Rusettan mains agadginos urtiertoba. Is Obamam da qola diplomatma gaakritika. Kholod Vladimir Putini iqo romelmats ertertma pirlma daureka ambokhis mtsdelobis shemdeg. Ratom gaaketa es Putinma tsalke sakitkhia. Putinma itsis erti ram rom Turkheti islamuri religiis mkone სახელმწიფოებს შორის თითქმის ერთადერთია, რომელთანაც რუსეთმა შეიძლება გარკვეულ შეთანხმებას მიაღწიოს. Არის კიდევ ერთი საკითხიც. ეს არის ეკონომიკა. რუსეთს სჭირდება თურქეთი, ისევე როგორც თურქეთს რუსეთი. Რუსეთსა და თურქეთს შორის აღდგენილი ურთიერთობის შედეგად განსაკუთრებულ ცვლილებებს არელოდებიან ქართველი ექსპერტები. მათი ვარაუდით, ორ მეზობელ ქვეყანას შორის გააქტიურებული პარტნიორობა საქართველოზე უარყოფითად არ უნდა აისახოს. მაგრამ საქმე ჩვენ გამოცდილება გვაქვს და ნანახი გვაქვს, ხო, მათი თბილი ურთიერთობა ერთმანეთთან ეკონომიკური თვალსაზრისით. ასე რომ ეხა ორი წელი არაფერი არ არის ისტორიისთვის. აი ეს ორი წელი წადია, წელიწად ნახევარია, რაც მათ შორის ურთიერთობა ცოტა გაცივდა. ასე რომ როგორც მაშინ აისახებოდა, ისე აისახება ეხლაც. არაფერი განსაკუთრებული არ მოხდება, ორივე შეეცდება საქართველოში თავისი გავლენების გაძლიერებას. ამისთვის ორივეს ექნება ერთმანეთთან წინააღმდეგობა მათ შორის საქართველოს ტერიტორიაზე, სამხრეთ კავკასიაში საერთოდ და მათ შორის საქართველოს ტერიტორიაზე. სომხეთი რუსეთის მოკავშირეა, აზერბაიჯანი თურქეთის მოკავშირეა. ამ შემთხვევაში ორივე სახელმწიფოს აქვს საქართველოსში ინტერესი, მარტივი მიზეზის გამო, რომ ამ თავის მოკავშირეებთან საქართველოს გავლით აქვს მხოლოდ სახმელეთოს კავშირი, სხვანაირად მათ საზღვრები არ გააჩნიათ ამ სახელმწიფოებთან. ამიტომ შესაძლებელია რუსეთი და თურქეთი შეთანხმდნენ იმაზე, რომ ამ შემთხვევაში საქართველო რაღაც თავისუფლად ნეიტრალურ ტერიტორიაზე
მოგვიათ იყოს წარმოდგენილი და მათი გავლენა არც ერთია შეეცადოს რაღაც გავლენის გაფართოება ჩვენ ტერიტორიაზე. Რუსეთისა და თურქეთის პირველი პირების ისტორიული შეხვედრა გუშინ სანქტ-პეტერბურგში შედგა. პირისპირდა გაფართოებული შეხვედრების შემდეგ კი პუტინმა და ერდოღანმა ნახევარსაათიანი პრესკონფერენცია გამართეს და საზოგადოებას აუწყეს, რომ ორი ქვეყნის ურთიერთობა ზუსტად ისე აღდგება, როგორც კრიზისამდე იყო.